და ქართულმა კარატისტებმა განსაკუთრებული შედეგი აჩვენეს ქალაქ ტრაბზონში საბრძოლო ხელოვნებათა თასის გათამაშებაში საერთო ჯამში 35 ოქროს 44 ვერცხლისა და 60 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. სპორტის სამინისტროში დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე საბრძოლო სახეობათა კონფედერაციამ და ფირმა გალა ვინმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს, რაც საქართველოში კარატეს და ზოგადად საბრძოლო სახეობების სამომავლო განვითარებას შეუწყობს ხელს. Pliotasi romeli chata da trabzonchi monatsileobda 15 kveqnis erovnuli nakrevebi 15 sportis sakheobashi sabzolo khelonebebis sakartvelo iqo tsarmodgenili tsarmodet 350 sportsmeni dziridadat es iqo karate sherovli ortabzolebi ushu da ese shemdeg da saerto jamshi chvena sportsmenoba muakhrkhes 35 okros medlis svadasva asakobrim kategoriashi mopueba me viqavi turketshi sopliotasze ar iqo rtuli ar iqo advili mara ar vitsi გავარჩი თავი და პირველი ადგილია. M1 იყო, M1 ჩატარდა ესე ბრძოლა წესების გარეშე და დავიკავე პირველი ადგილი.